როდესაც ადამიანი ცხოვრების მიზნად ამ ქვეყნიურ შრომას კი არ გაიხდის, ამ ქვეყნიურ ვალდებულებას კი არ გაიხდის, ამ ქვეყნიური მიზნების მიღწევას კი არ გაიხდის, არამედ თორსა ადამიანისათვის გაცნობიერებულია, რომ მიზანი არის ღმერთს მიბაძოს, მიემსგავსოს. გულისხმობთ, ადამიანად მოვიდა და ვიცით, როგორ მიბაძო და მიემსგავსო. ერთადერთი მიზანია მისი ნება აღასრულოთ. ვიცით მისი ნება როგორ აღვასრულოთ, იმიტომ რომ მისი ნება ვიცი და მისი ნება იმიტომ ვიცით, რომ იგი ადამიანად მოვიდა და თავისი ნება თავადვე განაცხადა. მისი საქმე უნდა გავაგრძელოთ და ვიცით, როგორ უნდა გავაგრძელოთ, იმიტომ რომ მან იმოღვაწევა და გვაჩვენა და დაგვიტოვა. შეძლებაც მოგცა, იმიტომ რომ სულიწმინდა ღმერთი გარდამოვიდა და ჩვენს ნაკლოვანებებს ის აგავსებს, ჩვენს უძლურებებს ის შეავსებს. და ამავე დროს მას უნდა შევხვდეთ, პიროვნულად უნდა გაგვიცნოს და გავიცნოთ, რომ არ გვითხრას, არ გიცნობთო, მოქმედნო უსჯულოებისანო, მიუხედავად ჩვენი ჯულიერი გარეგნულებითა და ჯულიერი ცხოვრებისა. ეს ჩვენ ყველაფერი ვიცით, როგორ გავაკეთოთ, და თუ არ ვიცით, ჩვენ ქრისტიანები არა ვარ, და თუ ქრისტიანები ვარ, ჩვენ ეს უნდა ვიცოდეთ, იმიტომ რომ ყველაფერი ადამიანურ ენაზე გადმოთარგმნილია. ღმერთის ენა ადამიანურ ენაზე გადმოთარგმნილია და ყველაფერი ვიცით. და თუ არ ვიცით, ჩვენ ქრისტიანები არა ვარ, და თუ ვიცით, ქრისტიანობის დასაწყისია ეს. და ეს ყველაფერი ჩვენს წინაშე გამფენილი, გაცნობიერებული, მოცემული. როცა არის და რაც მეტად ვენდობით ჩვენ ღმერთს, მით მეტად ერევა ღმერთი ჩვენ ცხოვრებაში. რაც ნაკლებად ვენდობით, ნაკლებად ერევა იგი ჩვენ ცხოვრებაში. ეს არის ღმერთის ჩვენთან ყოფობის ერთ-ერთი უნიშნელოვანესი საიდუმლო. როცა ადამიანი, აი რო წარმოვიდგინოთ, ადამიანი თუ ბოლომდე ენდობა, ფაქტობრივად ის ღმერთში ცხოვრობს უკვე. იმიტომ რომ ღმერთი ერთი წამითაც არ შორდება ასეთ ადამიანს.